სამი არ გამის ინფორმაცია დღევანდელი დღის იღბლიანობაზე. დღევანდელი დღის იღბლიანობაზე ვნახოთ აბა სამი არ გამის ინფორმაცია დღევანდელი დღის იღბლიანობა. ფორტუნა მოვიდა ეგრევე ფორტუნა. სიტუაცია რომელიც თითქოს უნდა გავიდეს თქვენგან, მაგრამ ფორტუნა იმდენად თქვენ მხარესა, რომ არ უშვებს ამ სიტუაციას, რომ გავიდეს გესმით. თითქოს აკავებს. ნახეთ, კიდევ ორი არკანი ამოვიდა, ორი არკანი, რომელიც ძლევს აი ამ სიტუაციას. ნახოთ, აი ესე. თქვენკენ მოდის გამარჯვება. ფორტუნა თქვენს მხარეს არის. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ესე იგი ეს რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ დღევანდელი დღის იღბლიანობაზე. იღბლიანობა. ან და მეორე მნიშვნელობითაც შეიძლება გამიხილოთ ეს სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც თქვენგან გადის, არის ძალიან დროული, ძალიან სამართლიანი. აი ესედაც შეიძლება გამიხილოთ ეს. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალ შეხვედრამდე.